აბაბაწყნარ შევდივარ. ბრუნდებით ეთერში თქვენ უყურებთ პოლიტიკას არჩილ გამზარდიასთან ერთად და გადაცემის მესამე ნაწილში ჩემი სტუმარი კონფლიქტოლოგი პაატა ზაქარიაშვილი. მოგესალმებით ბატონო პაატა, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. ბატონო პაატა, ახლა გარდა იმისა, რომ თქვენ გამოცდილი პოლიტიკოსიც ხართ, აი ამ დეფინიციით რატო წარგადგინეთ როგორც კონფლიქტოლოგი, რომ აი ეს პროცესი მთლიანად კონფლიქტზეა აგებული და მე არ ვიცი საერთო ჯამში ამას ქვია თუ არა ჯერ საკმარისი კრიზისი, ანუ არის თუ არა მწვავე კრიზისი, მაგრამ ნუ მინიმუმ კრიზისის კომპონენტებს შეიცავს და ეს არის ფაქტი. თქვენ როგორ ფიქრობთ ამ შემთხვევაში, როდესაც ხედავთ ხელისუფლების ასეთ რიტორიკას და ძალიან ფრთხილად თავშეკავებულ პროტესტს ოპოზიციისგან, აი ეს პროცესი გადავა თუ არა საერთო ჯამში კონფლიქტამდე მთლიანობაში და როგორ ხედავთ ამ სურათს, როგორ შეიძლება გაგრძელდეს პროცესები? მოგესალმებით, ბატონო არჩილ, მივესალმებით ტელემაყურებელს. გარდა ყველაფრისა, ამას ემატება ის, რომ მე მუშაობდი ერთი პერიოდის მნიშვნელოვნად რეფორმების დროს ციხეებში, როცა ბატონი სააკაშვილი იყო იუსტიციის მინისტრი. მე მაშინ გახდით ერთ-ერთი ხელმძღვანელი სახელმწიფო დეპარტამენტისა მევალებოდა ადამიანის უფლებების დაცვა. და ამიტომ რაც ხდება, ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი და გასაგები ყველაფერი ჩანს. და აბსოლუტურად მიუღებელია, იმიტომ რომ ნებისმიერი პატიმრის მიმართ ასეთ დამოკიდებულება ყველა დაუშვებელია ციხისვე წესები და კანონები და საქართველოს კანონმდებლობით. მაგრამ რაც შეეხება კრიზისი, აი კლასიკური გაგებით არის ხელოვნური. იმიტომ რომ არავითარი პოლიტიკური კრიზისი საფუძველი არ არსებობს თუ მხარეებს არ უნდათ კრიზისი, განსაკუთრებით მმართველ ძალას. ანუ მმართველ ძალა არის აშკარად ავტორიტარული მმართველობის რაღაც ფორმას მიყვება დღეს, მის ხელშია სრულიად მთელი პარლამენტის საპარლამენტო ძალაუფლება, მთავრობას აკონტროლებს, ბიუჯეტს აკონტროლებს, სასამართლოს აკონტროლებს, ძალიან ცუდია, პროკურატურას აკონტროლებს, პრეზიდენტს აკონტროლებს, ყველა პოლიტიკურ სტრუქტურას აკონტროლებს. მას არაფერში არ ჭირდება კრიზისი, მას შეუძლია კრიზისი თავიდან აიცილოს. მაგრამ ის ქმნის ხელოვნურად კრიზისს. ის ქმნის შეგნებული ნაბიჯებით, გადაგდებებით, გადმოგდებებით, არ გაკეთებით ციხეებში გაშვებით და ასე შემდეგ უამრავი სხვა ფორმებით ვითომ და არჩევნების ჩატარებით ქმნის შეგნებულად ტემპერატურას წევს რათა პასუხისმგებლობა გადაიტანოს სხვა ძალაზე ამ შემთხვევაში ნაცვლად მოძრაობაზე რათა პრობლემები იმის კორონავირუსის გამოწვევების სიხარების ეკონომიკური გამოწვევები უამრავი გამოწვევები გვერდზე დატოვოს და ძირთადი ლაპარაკი იყოს მაგალითად ერთპიროვნებაზე სააკაშვილზე, პატიმარს სააკაშვილზე შემთხვევაში ამას აქვს მნიშვნელობა ჩემთვის, იმიტომ რომ არ შეიძლება პატიმარს ასე ეპყრობოდნენ, სახელმწიფო ეპყრობოდნენ ციხეში, ვინც არ უნდა იყოს ის პატიმარია და ამ ფონზე რა თქმა უნდა ეს არის ხელოვნური კრიზისი. ამიტომ მისი განმუხტვა შეიძლება ნებისმიერ წუთს, როგორც კი ამის გაკეთებას მოინდომებს ხელისუფლება და ანუ უკონტროლო სიტუაცია არა, კრიზისი როცა რაღაცა ძალა მოქმედებს ისე რომ შემას ანგარიში უნდა გაუწიო. ქართლოსებას არაფრის ანგარიში გაწევა არ უნდა. მას ის თვითონ ქმნის ამას ყველაფერს, რათა კომფორტულად იგრძნოს თავი, როცა უნდა ტემპერატურა აწიოს, როცა უნდა დაწიოს და რა თქმა უნდა არის ძალიან უტიფარი და ძალიან ცინიკური პოლიტიკა, რაც აზიანებს საქართველოს სახელმწიფო წინსვლას, განვითარებას და პერსპექტივებს, იმიტომ რომ აგრეთვე ჩვენ ხედავთ დასავლური ინსტიტუტების აბსოლუტურ დისტანცირებას ყველაფრისგან, იმის რაც ხდება, ისინი კი არ მიდიან ჩვენგან. ჩვენ მივდივართ მათგან. ჩვენ შორის დისტანცია იზრდება, მაგრამ დისტანცია არ არის ევროპელების თუ ამერიკელების მიერ განხორციელების შექმნილი დისტანცია. ჩვენ ქმნით მათგან დისტანციას, ჩვენ შორდებით მათ, არამედ შორდებით დემოკრატიას, დემოკრატიულ ინსტიტუტებს. ბატონო პაატა, აი თქვენ საზოგადოების ნაწილი, ხალხის ნაწილი ამბობს, რომ აი ვერ ვიგებთო ხელისუფლება რატო ცდილობს აქ პროცესის გამწვავებას, ან რაღაცნაირად პროვოცირებასო. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი თქვენ ახსენეთ დაახლოებით, რომ ეს ყურადღების გადატანის მიზნით ხდება, ანუ ხელისუფლება ფიქრობს, რომ სააკაშვილთან მიმართებაში აი ამ რაღაც ხელოვნური დაპირისპირების ან გამწვავების შექმნით უფრო მეტად დაიცავს საკუთარ ხელისუფლებას, ვიდრე მშვიდ რეჟიმში თუ კი ადამიანები მოუბრუნდებიან ყოველდღიურ პრობლემებს და არა აი ასე ვთქვათ, ყოფით პრობლემებს გულისხმობ ამ შემთხვევაში და არა მსგავს, ეს არის ქართული ოცნების ამოცანა, რითვისაც ბევრისთვის ცოტა გაუგებარიცაა, რატო ძაბავენ და ამას ხედავს ხალხის მნიშვნელოვანი ნაწილი, რომ აშკარად ხელისუფლება არის იმ მხარეს, რომელიც ცდილობს ხელოვნურად დაძაბოს კიდევ უფრო მეტად დაამძიმოს სიტუაცია. აქ ბევრი რამე არის, აქ გამოუცდელობა, არაკომპეტენტურობა, ავანტიურიზმიან გარკვეულწილად, სააკაშვილის მიმართ შურისძიების განცდა და რაღაცნაირად რომ ვერ პატიება იმისა, რომ ეს ადამიანი უდგენს მუდმივად მათ დღის წესრიგს და აქცევს ჩიხში. და ჩიხიდან გამოსulis
გამოსვლა არის რა თქმა უნდა მათთვის ტკივნეული, ამიტომ ურჩევნიათ რომ გატეხონ სააკაშვილის ნება, ეს დამამცირებელი კადრებით, ვითომ არ შიმშილობს, ვითომ კარგადაა ჯამთელა და ყველაფერი ეს ამით ყოველ დაკრძალულია ამ რაღაც გაკეთება პატიმრის მიმართ, იმიტომ რომ მასაც შეუძლია განსაზღვროს თავისი თქვათ ასე თავისი ნებით რა გამოქვეყნდეს და რა არ გამოქვეყნდეს. როცა ფარულ ჩანაწერებს აქვეყნებენ, ეს ედუბედურებაა, მაგრამ ეს სხვა რამეა, მაგრამ როცა სახელმწიფო თავის ნებით, ციხის ადმინისტრაცია თავისი შეგნებული ნებით ახორციელებს პატიმრის ღირსების შემლახველ დოკუმენტალური მასალის გამოქვეყნებას, რაც მას უნდა, რაც მას აწყობს იმ ეპიზოდს. მაგრამ აი ბატონო პაატა, პირადი შურისძიების კუთხით ეს თქვათ ღარიბაშვილს ვერ ექნება, იმიტომ რომ მასზე სააკაშვილს ასე თქვათ არ გადაუვლია ასე თქვათ წინა ხელისუფლებას, არც კობახიძეს, რომელიც ასე თქვათ არ მოყოლილა არანაირ დევნაში აბსოლუტურად არაფერი. თქვენ ფიქრობთ რომ ამ პროცესს კობახიძის და თქვათ ღარიბაშვილის ხელით ივანიშვილი ახორციელებს, ანუ ივანიშვილის პირად შურისძიებას ესენი ახორციელებენ? მე მგონი რომ რა თქმა უნდა ისინი გზნობენ კარგად პატრონის ნებას და აბსოლუტურად ანგარიშს უწევენ მას. ნახეთ მაგალითად რატო გაუშვეს თალაკვაძე რა პრობლემა იყო თალაკვაძე რატო გაუშვეს და იმიტომ ძალიან დადებით კონტექსტ ქმნიდა ქართული ოცნებისა სულ იღიმოდა ხშირად უადგილოდ მაგრამ დადებითი ემოციები უფრო შემოქონდა ამ ადამიანს და აშკარად ქმნიდა რაღაც კეთილშობილი ქართული ოცნების სახის ცელობა იყო პიროვნული დინამიკიდან გამომდინარე ვერ ილანძღებოდა ძალადო ქვია ხო მაგრამ კუჭავა უფრო რაფინირებულია ამ კუთხით ბევრად უფრო მეტად და სანდომიანი ვიდრე თალაკვაძე. არა, თალაკვაძე ძალიან მომხიმარი იყო, ანუ ძალიან კეთილშობილი სახე ჰქონდა და ძალიან კონტრასტული იყო აი ამ მედუზა გორგონას სახესთან, როგორც არის კობახიძე, რა შოუვალი და კაცრი და ესეთი ნარცისი პიროვნება. ამ ფონზე, ანუ მათთვის ამარი თავი ამოცანა შეუქმნა და თალაკვაძე მარტო მომღერალზე არ ვლაპარაკობ. ის კარგად მას არ ესმოდა რა უნდოდა ივანიშვილს. და კობახიძეს წკიდვალად ესმის, ღარიბაშვილს წკიდვალად ესმის. ამიტომ შემორჩნენ აი ეს ამ კატეგორიის ადამიანები, აი ამ სელექციიდან, რა 12 წელს დაიწყო ბიძინა ივანიშვილმა და მოყარა ეს რესპუბლიკელები, თავისუფალი დემოკრატები, უამრავი პარტიები, რაც იყო მასთან, მე თავის ხალხიდან გაწმინდა ხო, ამ გადაგდებებით ამ უამრავი დემოკრატები, ახალგაზრდები გავიდნენ ქართულ ოცნებიდან. სულ მოასუფთავა და დარჩა მხოლოდ ეს კაციჭამია, ეს ფიგურები, რომლებიც პოლიტიკურად კაციჭამიას გულისხმობთ, თქო და პოლიტიკურად ეფექტურად მოქმედებენ. რათა ანგაზა ქვია მოუგონ გული სულ არა აუცილებელი ივანიშვილმა დაურეკოს იმას აქვია ღარიბაშვილსა და კობახიძე უთხრას რომ სააკაშვილი კიდე 2-3 დღე დატოვებდა და გადაიყვანეთ გლდანში მათიციან როგორ გააკეთა ანუ ეს არის ბუნებრივი სელექციის ანუ წეგან ვამბობდი ამას ინერციით უკვე ეს მექანიზმი ისე აქვს ივანიშვილს შექმნილი რომ მას ასე ვთქვათ სპეციალური ინტერვენცია აღარ სჭირდება თავისთავად დაწყობილად მუშაობს მათ კარგად იციან პატრონის სურვილი რა არის მათ ესმით ეს ისე რომ ის არ ლაპარაკობს ეს ამას გარკვეული ნიჭი უნდა რა თქმა უნდა და ეს ჩვენ საბჭოთა კავშირის დროს ხედავდით ამას როგორ წარმატებული კომკავშირები როგორ მიდიოდნენ ზემოთ როგორ რაღაც სხვა ლიფტით ადიოდნენ ზემოთ აი ასეთი პირმოთნეობით ამ პირფერობით ამ მრიქმნელობით აი ეს ფორმა ეს მუშაობს დღეს ჯერ კიდევ იმიტომ დემოკრატია არა იმიტომ დემოკრატიული ინსტიტუტი არ კეტავს ასეთ ადამიანებს არასებობს თქვენ როგორ ფიქრობთ სადამდე შეიძლება წავიდეს ეს პროცესი შეხედეთ ანუ ერთი საინტერესო მომენტი რასაც ვხედავ არის ის რომ ყველა მხარე ასე ვთქვათ ცდილობს რაღაც მომენტში ეგრეთ წოდებული შუაშისტების ანუ შედარებით ნეიტრალური ადამიანების სოლიდარობის მიღებას, იმიტომ რომ ფაქტია რომ მხარდამჭერი არც ხელისუფლებას ყოფნის უბრალოდ ის ძალაუფალია და შესაბამისად მეტი პირობები აქვს, არც საერთო ჯამში ოპოზიციას. ერთი ეს არის საინტერესო რომ აი ამ ნეიტრალურ მოქალაქეებზე მუშაობს ყველა და გარე პარტნიორებთან დაკავშირებით კიდევ და მეორე მომენტია, როდესაც ასე ვთქვათ, რაღაცნაირად ერთმანეთს ნერვებს უზომავენ, იმიტომ რომ ქართული ოცნება ცდილობს ააწყოს პროვოკაცია, გაამწვავოს ემოციებზე, იმპულსებზე იმოქმედოს, მაგრამ ოპოზიცია ეს დღეები განსაკუთრებით ძალიან რაციონალურად და პოლიტიკური სტრატეგიით მოქმედებს ემოციური ნაცვლად. მაგრამ აი ეს სურათი მუდმივი ვერ იქნება, ხო? ვერ იქნება და ვერც იქნება, იმიტომ რომ
ხოლო საქმე თითრაშია დედამიწის ზუგზე ცხოვრობენ მოსახლეობის 80% არ ცხოვრობს დემოკრატიაში. მხოლოდ 20% ცხოვრობს, რაც არის ევროკავშირი, ამერიკა და ასე შემდეგ. დანარჩენი მთელი აფრიკა, აზია, ლათინური ამერიკის მნიშვნელოვანი ნაწილი ცხოვრობენ არადემოკრატიაში. ჩვენს აი ამ მოჯადოებულ წრეში ვართ. ასე რომ ევროპელები რატო ხდება ჩვენ ევროპელების მხრიდან ჩვენს მას გულაცრუება? ისინი ხედავენ რომ ქართველები ვერ ხტებიან ამ დემოკრატიის სიმაღლეზე და რჩებიან ქვემოთ. ანუ სადაც არის დანარჩენი 80% დედამიწის მოსახლეობისა. რატომაც არ ასე შეიძლება ცხოვრება საუკუნეები, ძალიან ბევრი ხალხები ცხოვრობს ესე. ცხოვრობენ თავის რესურსებით, მოსახლეობის დიდი ნაწილი გასულია უცხოეთში, რათა პურის ფული გამოუგზავნოს თავის ახლობლებს საქართველოში და ეს ახლობლები, თქო, ყიდულობენ გლეხებისგან კაპიკებად, სასაქონელს და აი ეს ნატურალური მეურნეობის ფეოდალური წესწყობილება ნელა-ნელა ლაგდება საქართველოში და მე მგონი უმრავლესო ადამიანის უმრავლესობა კმაყოფილები არიან. ახლა მე კონფლიქტებზე მუშაობდა, ჩვენ დავცინით ხშირად აფხაზებს, რუსები კმაყოფილები არიან იმით, რასაც მიაღწიეს. არ აღიარება რუსეთთან თამაში, ქართველებთან თამაში რაღაცა და კარგად არიან. ჩვენ ზუსტად ესეთები ვართ. ჩვენ კმაყოფილები ვართ არადემოკრატიით, რომ ევროპა ასეთია და ასე რუს. ანუ აი ამ კარგად მოვეწყეთ აი ადამიანის ტალახში ჩაწვება და სასასრულებლად და ტალახში კარგად თბილად იპოვის და აი ამ რომ უნდა რომ ხამე გაათიოს აი ამ რაღაც კუთხეში რაღაც იპოვის თავის ადგილს. არ არის ჩვენში დემოკრატიის მოთხოვნა, საზოგადოებაში არაა. საზოგადოებას რამოდენიმეჯერ შეაფურთხეს გადაგდებებით, რომ შეპირდნენ პროპორციულ არჩევნებს და არ მიიღეს. მერე შემდეგ შარმიშელის დოკუმენტი საერთოდ გაატარა ყველამ, არავის არაფერი არ უგძვნია. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვართ ძალიან პოპულარულია. აცრილები არ ვართ დემოკრატიაზე ჩვენ. და ჩვენ ვერ გძნობთ ამას, რა არის ეს, რა უნიკალური ღირებულება. უკმაყოფილები ვართ, მაგრამ საიდან უნდა მოვიდეს კმაყოფილება რომ დადგეს ჩვენში ეს არ გვესმის. საჭიროა ჩვენი შრომა, ყურადღება, რომ ვიზრუნოთ, უყურებდეთ პოლიტიკოსებს არ როგორც გლადიატორებს ფეხბურთის თამაშს რაღაცას ტელევიზორში, არამედ პოლიტიკოსებს უყურებდეთ ჩვენს მაცივარში, სკოლებში, ბავშვების განათლებაში, მოხუცების პენსიებში და ასე შემდეგ. ეს არ არის ჩვენთან და საზოგადოების პრობლემა, რა თქმა უნდა, ბევრს აგიზიანებს, როცა პასუხისმგებლობის ნაწილს მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ეს პროცესი გადავა, ანუ ეხლა დაახლოებით აი ასეა, როგორც ესეთი ძველი ომის პერიოდში ხოლმე ჯერ რომ შორით ბანაკდებოდნენ მტრები, ასე ვთქვათ და რაღაცით რომ ხმაურობდნენ რომ ეჩვენებინათ საკუთარი შესაძლებლობები და მერე გადადიოდნენ უკვე პირდაპირ ერიშზე. ეს ასე ვთქვათ რაღაცა საომარი ტაქტიკის ნაწილი იყო. აი ამ პროცესს თუ ხედავთ თქვენ და არის თუ არა, ანუ აერიდებიან თუ არა ერთმანეთს, თუ რაღაც მომენტში ხელისუფლება და მეორე მხარე გადაიკვეთებიან. ქართული ოცნება მზადაა ყველაფრისთვის, მაგრამ ეხლა დღეს ოპოზიციას ეთამაშება როგორც კატა თავს. მათ კარგად იცით, მათ დიდი რესურსები არ გააჩნიათ. ამიტომ უჩვენიათ, რომ სააკაშვილი გადაიყვანონ ერთიდან მეორეში და ამის აწიონ ტემპერატურა. მე იქიდან და ასე ამ ტემპერატურა არ ეთამაშებიან, ვიდრე არ იგრძნობენ, რომ საფრთხე შეიძლება იყოს, რეალურია. ჯერჯერობით ისინი ვერ იგრძნობენ საფრთხეს, რომ ოპოზიცია არაფერი ძალა არ აქვს. ეს არ არის შევრნაძის პერიოდი, როცა მოხუცი შევრნაძე წასვლას აპირებდა და საშნელი კორუფცია იყო. ეს არის ენერგიული შეპირობითად ახალგაზრდა ივანიშვილი, რომელსაც დიდი ფული აქვს, სხვების ფული არ უნდა, არ თუ შეიძლება ასე თქვა, არ წველის სხვებს მისი გარემოცვა ფულის გამო, რაც შევრნაძეს დროს იყო. ამიტომ ნაკლებად მოწყვლადია ციხესიმაგრეში, კარგად გაძლიერებული და იცის კარგად რისი გამკეთებელია. ოპოზიცია ამით არის ძალიან სუსტი. ახალგაზრდა არავინ არ არის. შევრნაძის დროს იყო რაღაცა ჭრდილში მყოფი ვინმე სააკაშვილი, ვინმე ბურჯანაძე, ვინმე ჟვანია, ახალგაზრდები, ენერგიულები, რაღაც აღღერებდნენ სწორ ინფორმაციას. დღეს რაც უნდა თქვას, ნაცნობ მოძრაობამ ხალხს არ ჯერა მის, იმიტომ მათიცი არის გამკეთებელი, რაც გააკეთეს. ისინი ბოდიშებს არაფერზე არ ეხდიან, არაფერი არ გადაუფასებია და ასე შემდეგ. ამ ფონზე რა თქმა უნდა ძალიან კარგად კომფორტულად ზნობს თავს ქართული ოცნება და ასულ ცოტა 20 წლამდე ასე აპირებს მისვლას. მე სიტუაცია გამომდინარე კიდე რაღაც ფულს ახარჯავენ. ამასობაში გზებს გააკეთებენ, გვირაბებს, საბაგირო გზებს რაღაცებს და დარწმუნებული ვარ 24 წელზეც განაგდებული აქვს რაღაც გარკვეული წარმატებები. მე ხვალ იმის ხვალისა იქნება. ანუ მათთვის თავარია ყოველდღე წარმატება. თუ ყოველდღე მათი ლოგიკით ესია, თუ ყოველდღე ახორციელებს წარმატებას, ესე იგი საბოლოო წარმატებას მიაღწევს. ანუ ჯამში გამოდის რომ ოპოზიციამ ნელ-ნელა უფრო უნდა ჩააქროს პროტესტი და გადავიდეს რაღაცა სხვა სტრატეგიაზე. სააკაშვილმა შესაბამისად ჩათვალოს, რომ ამას ასე ვთქვათ პერსპექტივა არ აქვს და შეწყვიტოს შემშილობა და გააგრძელოს სასჯელის მოხსნა და ბრძოლა სამართლებრივად
და ასე ვთქვათ, რაღაცა ახალ პოლიტიკურ ეტაპზე გადავიდეს პროცესი. ანუ ეს არის თქვენი რეკომენდაცია? რა თქმა უნდა, ჩვენ მოჭედებულ წრეზე ვართ ორივე მხარე. ორივე მხარე ჩაკეტილია თავის თქვათ ასე პრინციპებში. მაგალითად, თუ ომის დროს ტანკები გაკლდება, ვფიქრობ მე ტანკებზე და არა ტანკები უარი თქვა და თვითმფრინავზე გადახვიდე. ანუ კონცეფციას არავინ არ აქვს. ცოტა ტანკი გვაქვს, მეტი ტანკი გვჭირდება. სააკაშვილი ფიქრობს ახლა, კიდე უნდა ვიშიმშილო, რათა ჩემი გავიტანო. იმის ნაცვლად რომ დაიწყოს ლაპარაკი, რომ მე ჩემი შიმშილობით მივახცე წარმატებას, არჩევნებზე მოვახდინე გავლენა. დიდი მადლობა ხალხო, მაგრამ მე ჩემი გამწელობას მჭირდება თქვენთვის. ამიტომ მე უკვე დღეს ჩემი ამოცანა შევასრულე ჩემი შიმშილობით, დავწყვეტ შიმშილობა. საერთოდ სააკაშვილს ჯობია თქვას, რომ მე მივდივარ პოლიტიკიდან, ყველაზე კარგი იქნება საქართველოსთვის ეს. და ყველა დამშვიდება და დაბრუნდეს ის ვერ იტყვის მას ეს საკუთარი თავი ვერ გაუშვებს თქვენ ახსენეთ თავადვე რომ ის ახალგაზრდა ამბიციური ადამიანია და მას უნდა ძალაუფლება, იმიტომ რომ აი იგივე უკრაინაში ის კომფორტის ზონაში იყო, მაგრამ ის იყო მრჩეველი და არა ძალაუფალი, ასე ვთქვათ და მას აი ეს იტაცებს, მას აქვს ენერგია, სურვილი, ხედავს ახლა რამდენად სწორად ხედავს ან რამდენად სწორი ინსტრუმენტებით ხედავს, სხვა თემა, მაგრამ ხედავს რა უნდა მიიღოს სახელმწიფოსგან და იცის ეს ყველაფერი როგორ უნდა გააკეთოს და აი ამ პროცესში თავი ასე ვთქვათ დაისამაროს საზოგადოებრივი აქტიურობის კუთხით სააკაშვილის შინაარსში მე ვერ წარმომიდგენია. ხო, ამიტომ რომ ვართ აზიაში და არა ევროპაში. ამიტომ ეს მომენტია, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ვართ არა დემოკრატიაში, რა თქმა უნდა, სააკაშვილი არავინ არა და ივანიშვილი არავინ არაა. არიან მათი ამორჩევლები. ვიდრე საზოგადოებისთვის ასეთი სააკაშვილი მოსაწონია და მას აძლევს ხმას, სააკაშვილი ბედნიერია. ის როგორც საზოგადოების ივანიშვილი ასეთი ივანიშვილი მისაღებია. ისინი ბედნიერები არიან. ისინი ჩვენივრად გაუმკლავდებიან ერთმანეთს, იციან რა, რომ ეს მიამიტი ადამიანები აძლიერებენ არჩევნების დროს თავის ხმებით. ამიტომ მე მგონია რომ საზოგადოებაზე ბევრი ემე დამოკიდებული. ამ საჭიროა მეტი სამოქალაქო საზოგადოების მეტი ჩართულობა, მეტი განათლება ადგილებზე ახალგაზრდებთან მუშაობა. ჩვენ გვინდა ყველაფერი ერთ დღეს. ერთ დღეს არაფერი არ ხდება, არა. ჩვენ მაქსიმალისტები ვართ. ანუ ნულოვანი ჯამის პრინციპიდან გამომდინარე ვლაპარაკობთ რომ ან დღეს ან არა დროს, ან მე ან არავინ, ან გამარჯვება, ან დამარცხება. ესე არ გამოდის. არანაირ ფიქრობთ მომავალზე. რომ მოდი ახლა თუ მე არა, რატო არა სხვა? თუ დღეს არა, რატო არა ხვალ? დღეს თუ დამარცხდები, მე რა ხვალ გავიმარჯვებ. ჩვენ ასე არ ვფიქრობთ, ჩვენ დინამიკაში არ ვფიქრობთ, ჩვენ სტატიკური აზროვნება გვაქვს. ეს არა მარტო ჩვენ, აი 80% დედამიწაზე მსხური მოსახლეობისა ასე ფიქრობს. მე გული მწყდება რომ აგერ ახლოსაა ევროკავშირი და ვერაფერთ ვერ გადავდივართ აი ამ მიჯნას, აი ამ რუბიკოს ვერაფერთ ვერ ვლახავთ. ამიტომ არ არის პრობლემა სააკაშვილში. სააკაშვილი მაშინ წავა სახში, როგორც კი მას ხალხი ხმას არ მისცემს. ის არავინ არა, ის ნულია. ის არის ძლიერი, როცა საზოგადოება ხედავს რა ივანიშვილის მისთვის ივანიშვილის მიუღებლობას, სააკაშვილს იყენებს როგორც ძელს, რომელსაც უნდა გაანგრიოს ივანიშვილის ციხესიმაგრე. და ვიდრე პაიქრობაშია საქმე, ჩვენ გეხლა ჩავატარეთ აბსოლუტურად გავატარეთ უпростоრად ადგილობრივი არჩევნები. ოპოზიციას ერთხელ არ უხსენებია ხმეზა ქვია, გზები, ხიდები, ადგილობრივი მმართველობა, ბიუჯეტი, წყალი, კანალიზაცია. ლაპარაკობდნენ ივანიშვილი, პუტინი ივანიშვილი. აი, ამაზე ლაპარაკობდა ოპოზიცია და ხალხი მობეზდა, მათ უნდათ ადგილზე რაღაცა უნდათ, რაღაც წალენჯი ხარ შვენიერი მაგალითია, რომ შეიძლება გაიმარჯვო. სამეგრელოში საერთო სერიოზული წარმატებას მიაღწია ადამიანებმა, მათ ჰქონდათ თავის мотиваცია ჰქონდათ, ის ანაკელის პრობლემა, იქ ახარია გამოჩნდა, იქ სააკაშვილის ფაქტორი კი რაღაც ფაქტორება შექმნეს სამეგრელოს ფენომენი. ასევე შეიძლება და ყოფილიყო სხვაგან. ჩვენ არ გვიმუშავია. ოპოზიცია არ უმუშავია საერთოდ ადგილობრივ. ეხლა მოსაპარლამენტო არჩევნები 24 წელს. კეთილი ინებოდა 24 წელზე ეფიქრონ. არა ხვალიდან დღეზე რომ ხვალ იქნება არჩევნები, არა 24 წელს. თუ მოვა ვატამდელი არჩევნები, ისინი მზად ხვდებიან მას. ძალიან დიდი მადლობა ბატონ პაატა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო საუბრისათვის და მოსაზრებებისათვის. პაატა ზაქარიაშვილი იყო ჩემი სტუმარი. დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია, თუმცა სანამ დაგემშვიდობებოდეთ, ერთი რამე მინდა ვთქვა. ამ დღეების ძირითადი შინაარსს გადამკიდე ჩვენ სათანადო ყურადღება ვერ მივაქცით ასე მგონია ადამიანს, რომელიც ერთ-ერთი ნათელი სახეა პოლიტიკის, დღევანდელი პოლიტიკის საქართველოში და რომელიც უკვე რამდენიმე დღეა შემშელობს, ელენე ხოშტარია რამდენიმე დღეა შემშელობს, ეს ძალიან კარგად იცით. საკმაოდ მკაცრი შემშელობის რეჟიმით და მის ჯანმრთელობა ყოველდღურად ილახება და მას ელოდებიან ოჯახში ბავშვები, ველით საზოგადოება, როგორც სტუმარს, როგორც რესპონდენტს, როგორც საინტერესო პოლიტიკურ ლიდერს. და პირდაპირ ეთერში მინდა ვთხოვო ელენეს და ალბათ ძალიან ბევრიც ასე ვთქვათ დამეთანხმება რომ ელენე ძალიან გთხოვთ შეწყვიტე შემშელობა, იმიტომ რომ შენ სჭირდები ოჯახს, სჭირდები საზოგადოებას, ბევრად უფრო ენერგიული და ჯანმრთელი. დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია, ჩვენ შევხვდებით ხუთშაბათს 21 საათსა და 30 წუთზე. მადლობა.